ამ ძურჩად მეძორე ასწავე ქალა ძილა წვიმა სახის მინა მე კითხვა გამიგვია რაც ანე არ მასულეთ ხიბაბაკი ქელტაფული სასუცავე ჯიგიკური მარტოობა პოეზია მუსიკა მე კიდევ ამ არნობას დაუბრუნდი რაც ანე სახი ალბომია რაც ანე ერთმანეთს ძემწოლიარე რაც ანე გაჭედილეს მეტროში რაც მათ ყველა მოდა მოიარეს მაგრამ მაინც ბრუნდებიან რეტროში რაც ბავში მოთამაშე ბავში ანე მეტროპოლე მოხუცებულ დედოს ანე რაც ჩვენთან გაჭირვები პაკისტანო ქართული გულიბალი სახსრულშენო მე ვიციო ასისწავლებს ქარი გნება სინაპარი ჯილაკსა და არნაკისებს პოეზია მალე ხალხში გაიქნევა და ამ დინძურს საუკუნეს გადადო ახლა მალე რუბრიკ დაშვა დაიწყება რასულ წანეს ქალის წანეს ფანტელეს ვიდრე მაშინ სიმართლე ჩაიწყება და მე სტრიქონ სამკურს გადამამტერეს მიაბიცნით როგორ უნდა ჩაატანო თქვენი ტანი გემოსავი ქალის ტანი ჯერ მიგუმში უნდა ბრძოლა ჩაატაროს და სტრიქონას წარსულობ სწავლოს შეეპარა ღირს გოგო ისე თამამი და კალმახური ტანზე არ მაწმარა საბადო და თავის სიმკურვალეს გამახვილა ჯერ ჩამოიშალა ნახნავები როგორც ხალხი მომიწოდა ჩემზე გამძმორა გამოსვლილი ისე ნეტიანა ცხოვრება სულ ისე ჰქონდა ალექსი ვერ ყავილებ ის დაწევალი ჩემ და უნებურა დავიწყე ღამე გამიხდება დაწევალი ისე დამაწინა ამ გორებს ისე გამიფარა აიღო